ჩემი ერთ-ერთი ნატურალიზმა რომ დედას ხედავდი და უბრუნო თუ დაიტიროს როგორც წესი. არჩილ ტატუნაშვილის მშობლები, ოჯახის წევრები და ახლობლები ცხინვალიდან ცხედრის გადმოსვენებას ამდრომდე ელოდებიან. გარდაცვლილის მამა დარწმუნებულია, რომ ცხედრის გადმოსვენება იმ მიზეზით ჭიანურდება, რომ ის ნაწამებია და დე-ფაქტო ხელისუფლებას არ სურს ამის შესახებ ყველამ გაიგოს. იმ შემთხვევაში, თუ არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოცემა კვლავაც გაჭიანურდა, გარდაცვლილის მამა ავტობანზე რუსული სანომრე ნიშნიანი ავტომანქანების მოძრაობის აკრძალვას მოითხოვს. ისინი აჭიანურებენ, იმათან მოლაპარაკება ძალიან რთული. მაგრამ ჩართულია, ყველა უცხება ჩართულია, რომ როგორ მომხდეს როგორაც გადმოშენება. რატო აჭიანურებენ, რას ფიქრობთ თქვენ? ნაწამებია ნატანჯია და მაგის გულზე. აქვე ხელბორკილები დააძეს, ისე წაიყვანეს. სავარაუდოდ ტაბორკილმა გაუწია წინააღმდეგობა რაღაც. ფიზიკურად ძლიერი იყო, არ ემორჩილებოდა და მოკლეს. მე ველოდები კიდე. თუ არა და არც ერთი რუსეთის მანქანა აღარ გაივლის ავტობანზე. ახალგორის გამგებელი არჩილ ტატონაშვილის ცხედრის გადმოსვენების ზუსტ ვადებზე ვერ საუბრობს, რადგან მისივე თქმით გარკვეული შეთანხმებები იყო, რომელიც რამდენჯერმე დაირხვა. ნუგზართი ნიკაშვილი პოლიტიკოსებს მოუწოდებს სპეკულაციებისაგან და პოლიტიკური ქულების დაწერისგან თავი შეიკავონ. ამ ეტაპისთვის არაფერი სიახლე არ გვაქვს, გარდა იმისა, რომ კიდევ ერთხელ უფრო ინტენსიური მუშაობა და მოლაპარაკებები მიმდინარეობს მიცვალებულის არჩილ ტატონაშვილის გადმოცემისათვის. და ამავე დროს მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიმართო პოლიტიკურ პარტიებს, საზოგადოებრივ ორგანიზაციებს ძალიან დიდი თხოვნით, როგორც ოჯახის სახელით, ისე მთელი საზოგადოების და ახალგორის მუნიციპალიტეტის სახელით. თავი შევიკავოთ ყოველგვარი სპეკულაციებისაგან. გავრცელებული ინფორმაციას, რომ ტატონაშვილის ცხედარი ცხინვალიდან რუსეთში გადაასვენეს, არადასტურებს სუსის ანალიტიკური სამსახურის უფროსის მოადგილე. კახაბერ ქემოკლიძე ამბობს, რომ ინფორმაცია ცხელი ხაზის მეშვეობით გადაამოწმეს. ცხედარი ცხინვალშია, საექსპერტო მასალები კი რუსეთის ფედერაციაში გადაიგზავნა. გალში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში მორიგი შეხვედრის დაწყებამდე კახაბერ ქემოკლიძემ აღნიშნა, რომ ბოლო ერთი თვის განმავლობაში საოკუპაციო ზოლთან არსებულ პრობლემებზე ისაუბრებენ. უსაფრთხოების სამსახური ისევე როგორც მთლიანად ცენტრალური მთავრობა აკეთებს ყველაფერს, რომ ცხედარი დაუბრუნდეს ოჯახს, რაც შეიძლება მალე. ხოლო ის ორი ადამიანი, რომელიც კვლავაც იმყოფება უკანონოდ ოკუპირებულ ახალგორში, გადმოსულები იყვნენ ცენტრალური მთავრობის მიერ კონტროლება ტერიტორიაზე. გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისრის ოფისი არჩილ ტატონაშვილის საქმეზე გამოძიების ჩატარებას მოითხოვს და მზადყოფნას გამოთქვამს ამ პროცესს მხარი დაუჭიროს. განცხადება გაეროს ადამიანის უფლებათა ოფისის ოფიციალური ტვიტერის გვერდზე ვრცელდება. განცხადებაში ნათქვამია: შეშფოთებულნი ვართ 22 თებერვალს ცხინვალში პატიმრობაში მყოფი საქართველოს მოქალაქის არჩილ ტატონაშვილის გარდაცვალების გამო. მოვითხოვთ მის გარდაცვალებასთან დაკავშირებული ფაქტების სარწმუნო და გამჭვირვალე გამოძიებას. მზადყოფნას გამოვთქვამთ მხარი დაუჭიროთ ამ პროცესს. ქართველი სამხედრო დავით ტატონაშვილის გარდაცვალების ამბავს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, საკანონმდებლო ორგანოს წევრები და სახალხო დამცველი ეხმაურება. მათი თქმით, მთავრობისა და სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რათა ოჯახს ხედარი დროულად გადმოეცას. ომბუდსმენის განცხადებით კი არჩილ ტატონაშვილის ცხედრის გადმოცემის გაჭიანურება იმ მიზანს ემსახურება, რომ ექსპერტიზა გარდაცვალების გამომწვევი მიზეზები ვერ დაადგინოს. საქართველოს მთავრობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ უმოკლეს ვადაში ცხედარი იქნეს გადმოსვენებული, ამისთვის ვაკეთებთ ჩვენი შესაძლებლობების მაქსიმუმს. აშკარაა, რომ მოხდა არჩილ ტატონაშვილის თავისუფლებისა და სიცოცხლის ხელყოფა. ამაზე პასუხისგებლობა ცალსახად ეკისრება რუსეთის ფედერაციას, ვინაიდან რუსეთის ფედერაციის მიერ არის ეს ტერიტორია ოკუპირებული. საპარლამენტო უმრავლესობამ ჩვენ გაუკეთეთ ინიცირება რეზოლუციას, სადაც მოვითხოვთ საერთაშორისო გამოძიების ჩატარებას, მოვითხოვთ ასევე, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაშვებული იქნას საერთაშორისო მონიტორინგის მექანიზმები. გარკვეულწილად მოსალოდნელიც იყო ის, რომ ცხინვალის მხარე და ოკუპანტი სახელმწიფო აგვიანებს ცხედრის გადმოცემას. ასეთ ფაქტს ჰქონდა ადგილი 2014 წელსაც, როდესაც საქართველოს მოქალაქე იმდენად დაგვიანებს, საქართველოს მოქალაქის ცხედარი იმდენად დაგვიანებით გადმოსცეს ქართულ მხარეს, რომ ექსპერტიზის შედეგად რეალურად ვერ დადგინდა მისი გარდაცვალების მიზეზები. ალბათ, ჩემი აზრით, ცხედრის გადმოცემის გაჭიანურება ემსახურება სწორედ მიზანს, რომ ექსპერტიზამ ვერ დაადგინოს გარდაცვალების გამომწვევი მიზეზები. 22 თებერვალს საოკუპაციო რეჟიმმა საქართველოს სამი მოქალაქე, არჩილ ტატუნაშვილი, ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლიაშვილი ახალგორში დააკავა. 23 თებერვალს კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ არჩილ ტატუნაშვილი გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა.